და ღილაკებზე უნდა მეთქვა კიდევ ერთი რამ. ზოგადად, რაც მეტი ღილაკია მანქანაში, მით მეტ ხარჯს ნიშნავს ეს. ყველა ღილაკი თავისი ფუნქციით, აი ეს ნებისმიერი ჰაპტიკური ღილაკი არის დამატებითი ხარჯი. ამიტომ ზოგიერთი ავტომწარმოებელი მიდის ხოლმე მარტივი გზით, როცა მოდაში შემოსულია უკვე ეკრანები და სენსორია და აი ამ ერთ ეკრანში ჩაგიდებენ ყველა იმ ფუნქციას, ყველას თუ არა უმეტესობას მაინც იმ ფუნქციებისა, რომლებიც გჭირდება და ეს უფრო იაფი გადაწყვეტილებაა, იმიტომ რომ ეკრანია, ეკრანში დამატებით არაფერს არ იხდი, უბრალოდ ფუნქციებს ამატებ. და როცა ცალკეული ღილაკები გამოგაქვს, ყველა ეს ღილაკი არის დამატებითი ხარჯი მწარმოებლისთვის. ამიტომ Mitsubishi ამ შემთხვევაში არ ზოგავს და ყველა მნიშვნელოვან ღილაკს თავისი ფუნქციით გთავაზობს ისე, როგორც ეს არის საჭირო და როგორც არის ადამიანი მიჩვეული და როგორც არის უსაფრთხოებისთვის უკეთესი.